დანიშნული ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელი ფაქტების გარეშე ამტკიცებს, რომ აჭარაში ამომრჩეველთა აქტივობა ნორმალურია. გარდა ამის, არჩილ ჩიქოვანი ბრიფინგზე ირწმუნებოდა, რომ პროტესტის მიუხედავად არჩევნების მეორე ტურში ოპოზიციის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები მონაწილეობენ. ჩიქოვანმა ჟურნალისტების დამატებით კითხვებზე პასუხის გაცემა არისურვა და ოთახი დაუყოვნებლივ დატოვა. არჩევნები მიმდინარეობს შვიდ და უსაფრთხო გარემოში. მიუხედავად პანდემიისა და რთული მეტეოროლოგიური პირობებისა, დასწრება არის ნორმალური. აქ აღსანიშნავია, რომ მიუხედავად დეკლარირებული პროტესტისა, ოპოზიციის წარმომადგენლები ღებულობენ ამ არჩევნებში მონაწილეობას, ისინი ფიქსირდებიან საარჩევნო უბნებზე. შესაბამისად, მოუწოდებ ყველა ჩვენს თანამოქალაქეს და ამომრჩევლებს აქტიური მონაწილეობისაკენ ამ არჩევნებში და რა თქმა უნდა ის ყველა ეპიდემიოლოგიური რეკომენდაციები, ყველა შესაბამისი ღონისძიება გატარებულია, რათა არჩევნები ჩატარდეს შვიდ და უსაფრთხო გარემოში. ის საფუძველზე აცხადებთ, რომ არჩევნებში აქტივობა არის მაღალი. როგორც მოგახსენეთ, საარჩევნო უბნებზე შეინიშნებიან ოპოზიციის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები. დამატებით გაკეთდება ამასთან დაკავშირებით, როგორც შემაჯამებელი, ასევე შუალედური კომენტარები. მადლობა ყურადღებისთვის.